და შენ ციხეში უშვებ, როგორ შეიძლება მაგის სუფრაზე, ნებისმიერ სუფრაზე რო დაჯდეს, თვითონ ხო იცის რა გაკეთებული და როგორ შეიძლება მის შვილს უთხრას მე კარგი ბიჭი ვარ. სადმე გინახია წიგნში რომ ან კოდექსში იქეთი რომ კარგი ბიჭი და ცუდი ბიჭი. სადმე გინახია რას ქვია კაცო კარგი ბიჭი? რას ქვია ცუდი ბიჭი? სადმე ხო არ გინახია და ვერც ნახავ. ეს კარგი ბიჭი არის შენი გავლილი გზით. ვინ როგორ პატივს გცემს, ხო? ზოგი მწერალია, ზოგი მხატვარია, ზოგი ფეხბურთელია, ზოგი ბოქსიორია, ზოგი ბიზნესმენია და რა სიკეთე გაქვს გაკეთებული, აქედან გამომდინარე ხარ კარგი ბიჭი და გცემენ პატივს. რა თქმა უნდა. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რატომ უნდა შენ თავს დაუძახო კარგი ბიჭი, როცა შენ კაცს იჭერ, ასამართლებ, ციხეში უშვებ, ოჯახს უღუპავ. შენ წარმოიდგინე ახლა ქეთი, ციხეში ზის ათასობით ადამიანი, რომელსაც ორი შვილი, სამი შვილი, ხუთი შვილი ყავთ, ხო? და არის გოგო 30 წლის გოგო ყავთ ცოლი. რა ქნას მითხარი? ციხეშიც რაღაცა პურის ფული უნდა შეუგზავნოს. 1000 ადვოკატი, 1000 რაღაცა რა ქნას მითხარი? აი ხალხი, ოჯახები იღუპება. ქეთი როგორ არის იცი? გელა ბარკალაია, წარმოიდგინეთ თქვენ, ძალიან დიდი გზა გაიარა და გელამ რო არ იცის, 300 მეტრის ქვევით, მიწის ქვევით რა არის, ის ვიცი. ჩიტი რომ მიფრინავს ზევით აერში, შევხედავ და ვიცი გულში რა აქვს. უნდა იცოდე, გამოცდილება უნდა ქონდეს. თუ გინდა მაგარი იყო, უნდა საქმე იცოდე, პრაქტიკა უნდა ქონდეს მიღებული. შენ არ წიგნი იცი, არც პრაქტიკა იცი და როგორ გინდა ახლა საქმე გაკეთო და წარმოებები მართო, ხო? ჩვენ გვყავს თაობა შალვა, უკეთესი რო არ არსებობს ისეთი. მაგრამ ამ ჩვენ ახალგაზრდებს ჩვენ არ ვაძლევთ არც განათლების საშუალებას, სტიმულს, არ ვასწავლით თავისით რაღაცას წვალობენ ბავშვები, სწავლობენ და მერე სამსახურს ვერ შეულობენ. ვიღაცის შვილი მიყავთ, სამწუხარო კი არ არის კაცო, ეს არის საშინელება. ვიღაცის გაუნათლებელი შვილი მიყავთ და ისეთ თანამდებობაზე სვამენ, მე მიკვირს ახლა სოფლის მეურნეობის სამინისტროში რო ხდება, ხო? რა ხდება ბიჭო, ვინ, სად, რა, როგორ? როცა განათლებული ჭკვიანი ხალხი ზის სახლში. ახალგაზრდები და მერე მოვა კაცი და ეტყვის, მოდი ხარ იტალიაში, გაძლევ 5000 დოლარს და იმუშავებ. წავა აბა, გაგიჩერდება? და ამიტომაა დიდი და პატარა. მე გეუნები შალვა. 10 დღეში შეიძლება 10 დღეში შეიძლება საქართველოში წესრიგი.